მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. თქვენს თავარ პრობლემაზე, რა პრობლემას გაქვთ აი ეხლა? როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს ეხლანდელ პრობლემას? ნახოთ, ამ პრობლემის გადაჭრა რაში მდგომარეობს, ვინ ან რა დაგეხმარება თქვენ ამ პრობლემის გადაჭრაში? ნახოთ, შევხედოთ, აბა როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ პრობლემის ფონზე. დავიწყოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. აი ნახეთ, გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება ეს სქემა. პრობლემაშია ადამიანი და ცდილობს, რომ გამოვიდეს ამ პრობლემიდან. დავიწყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თქვენ გეცოდინებათ ინფორმაციად, გეცოდინებათ გასაღები, რომელი გზითაც შეძლებთ თქვენ პრობლემიდან თავის დაღწევას. პირველი მთავარი პრობლემა თქვენი. მეორე ამ პრობლემის მიზეზი. მესამე, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ თქვენ თავი დააღწიოთ ამ პრობლემას? მეოთხე, ვინ ან რა დაგეხმარებათ თქვენ ამ პრობლემის თავის დაღწევაში? აი ეს არის მეოთხე. აი ესე, დავიწყოთ. პირველი მთავარი პრობლემა თქვენი, როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო? ნახეთ რა მოვიდა. კანონიერება, სამართალი. პრობლემა, რომელიც თქვენ გაქვთ ეხლა დღეს ცხოვრებაში, ეს არის ძალიან განუზომიერი, ეს არის სამყაროდან დაშვებული, ეს არის სამყაროს მიერი გაკვეთილი თქვენთვის. სასწორი, სასწორის ნიშნის ქვეშ დაბადებულები უფრო მეტად. ზოდიაქოს ნიშანი სასწორი, თქვენ გეხებათ სასწორებო და არა მარტო თქვენ, მაგრამ უფრო მეტად თქვენ. აბა ვნახოთ თქვენი მდგომარეობა, სულიერი მდგომარეობა. თქვენ გაქვთ ბრძოლები, სულიერი ბრძოლები, საკუთარ თავთან ბრძოლები. აბა შევეხოთ, შევეკითხოთ ერთი კანონმდებლობასთან გაქვთ საქმე. კი ბატონო, არის მოწინააღმდეგე, ნახეთ, არის პიროვნება ან სიტუაცია, რომელიც შეგიქმნათ აი ამ პიროვნებამ. შეიძლება ითქვას, რომ გინდათ, რომ თავისუფლად ამოისუნთქოთ, მაგრამ არა, ეს პიროვნება გეღობებათ. მეორე შეკითხვა, ამ პრობლემის მიზეზი. პრობლემის მიზეზი, გრძნობები. პრობლემის მიზეზი არის გრძნობები ურთიერთობაში, გაუგებრობა. პიროვნება თითქოს ძიობს შურს თქვენზე და არ უნდა რომ იყოთ ბედნიერი. Ну რაღაცა ესეთი სიტუაცია ჩანს. არის ალბათობა, რომ ამ პიროვნებას აქვს მიდრეკილება სასმელისკენ, მოსაწევისკენ, გესმით? Ай რაღაც ეს სისუსტეები აქვს. თუ აი ამას დააღწევს თავს, აი ამ სისუსტეებს, მაშინ ის გადარჩება თავისი საღი აზრებით და საღი გონებით. ვნახოთ მესამე, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ თქვენ თავი დააღწიოთ აი ამ სიტუაციას, ან ამ პიროვნებას? როგორ უნდა მოიქცეთ? თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ. გამოვალ სიტუაციაში ყოფნა, რვიანის ხმლები, ადამიანი, რომელიც არ დაფიქრებული, ადამიანი, რომელიც არის სევდაში, თუ როგორ, რანეირად ვუშველო საკუთარ თავს, ფიქრობთ ხო? და იცით რა არის, აი ეს ფიქრები შეიძლება ითქვას ხელს გიშლით თქვენ თავისუფლად, აი სუნთქვაში, თავისუფლად ლაღად ცხოვრებაში, ხელს გიშლით. და ბოლო, ვინ ან რა დაგეხმარებათ თქვენ, რომ თავი დააღწიოთ ამ სიტუაციას? ვინ ან რა? ფინანსები, ფინანსური შემოსავალი, თუ რაღაცა ფინანსური გზა. შეიძლება სპონსორი ვინმე, დამხმარე, ვინც დაგეხმარება თქვენ, რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან.
აბა ახლა კიდევ დავამატოთ. აი აქ მაგალითად სადაც შანხარ თქვენ გამოუვალ სიტუაციაში ვნახოთ. ჩაკეტილობა, გამოუვალი სიტუაცია. ჩაკეტილობა, გამოუვალი სიტუაცია. ეს ყველაფერი დაალაგდება ეს სიტუაცია და ვიღაც პიროვნება თქვენს წინაშე თავს იგრძნობს დამნაშავე და შეიძლება ითქვას რომ ბოდიშებითაც მოვიდეს. აი ესეთი სიტუაცია. დაბა ვნახოთ ერთი თქვენ თუ მიიღებთ მის ბოდიშებს. თქვენ თუ მიიღებთ მის ბოდიშებს. კი ბატონო. კი ბატონო, შეიძლება გული მოგილბოთ და მიიღოთ ეს ბოდიშები. თასების ორიანი ჩანს. აი ნახეთ თქვენ და ის, რომელიღაცა გარბის ამ ურთიერთობიდან, რომელიღაცა მარცხდება ამ ურთიერთობაში, რომელიღაცა იჩენს სისუსტეს და გადის, ანუ მარცხდება. ვნახოთ მეორე, აი ეს მიზეზი პრობლემისა, ვნახოთ. მიზეზი პრობლემის, ეს არის გადამეტებული გრძნობები. ეს არის გადამეტებული სიყვარულის გამოვლენა. ეს არის გადამეტებული, აი ესე ვთქვათ, თავით გადაშვება რაღაცა გრძნობების, გაფანატება, რაღაცა ზედმეტობას აქვს ადგილი. ჰქონდა უფრო სწორად თქვენ ცხოვრებაში ზედმეტობას ჰქონდა ადგილი. და ეს თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის. და რაც შეეხება აი ამ პირველს, მთავარი პრობლემა, ისევ მთავარ პრობლემას ვუბრუნდები. პიროვნება, რომელიც თქვენზე არის აჭრილი, ასე ვთქვათ, ეს პიროვნება თქვენ არ განებებთ და სანამ თავისას არ მიიღებს. ნახეთ. აი ეს ხმლები. ხმლები, ეს არის დაძაბული სიტუაცია. შურის ძიება, ბოროტება, აგრესია. ვნახოთ, ნუ რაღაც გარკვეულ პერიოდში აი ამ სიტუაციის დათრგუნვა, ან ამ პიროვნების მოშორება, განეიტრალება. ნახოთ ამ პიროვნების განეიტრალება. ამ პიროვნების განეიტრალება. კი ბატონო, ჯერ თითქოს რაღაც სირთულედ გეჩვენებათ ამ სიტუაციის განეიტრალება. როგორი იქნება, რა იქნება, საკუთარ თავს ეკითხებით, რანაირად მოვახერხო ეს. ნახეთ, სამყაროს უყარხართ თქვენ. ძალიან უყარხართ და გვერდში გიდგათ. ვერ ხედავთ თქვენს ნამდვილ გზას, მინდა გითხრათ. ვერ ხედავთ. თქვენი ნაბიჯები რაღაცნაირად მიმართულია სულ ისეთი გზისკენ, რომელსაც არ აქვს პერსპექტივა. რატო? ვერ ირჩევთ სწორ გზას. თქვენთვის მისაღებ გზას ვერ ირჩევთ. ეს არის ადამიანის იკეთე, ბრიყვი ადამიანი, სუფთასულის ადამიანი. Ну ძალიან სამწუხაროა, რომ სუფთასულის ადამიანი იგივდება, გაიგივება ხდება სიბრიყვესთან. მაგრამ აბა სხვა არაფერი არ ქვია აი ასეთ ადამიანს, რომელიც მხოლოდ სიკეთეზე ფიქრობს, სამწუხაროდ სიკეთეზე ფიქრობს და სიკეთე სიბრიყვეთ ითვლება დღევანდელ დროში და საერთოდ ცხოვრებაში გადამეტებული სიკეთე. ნახოთ შემდეგ. თქვენი გადარჩენა. კი ბატონო, აქ ჩანს. აი რაღაცა სიტუაცია გადაგარჩენთ თქვენ. ნახეთ, აი ამ სქემის მიხედვით იშლება 4 შეკითხვა იყო და თქვენ გადაგარჩენთ მონეტები, ფული, ცით ფულის ამბავი აქ. ფულის სიტუაცია, ან შეიძლება სპონსორი, ვინც დაგაფინანსებთ. ნუ რაღაცა სიტუაცია, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, რომ გადაურჩეთ ამ სიტუაციას. გამოსავალი, აი ასეთია. ეს არის ტუზის მონეტები, აქ ჩანს რა იცით კიდევ, ახალი გზები, ახალი არხები გახსნილი. გამოსავალი, აი როგორც გვირაბის ბოლოს რო ჩანს სინათლე, ხო? აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ესეც კიდევ ეს არის ძალიან ისეთი ძალიან ძალიან ძლიერი არკანი, წარმატება, ფინანსური კეთილდღეობა, კარიერული წინსვლა და ასე შემდეგ. აი ეს ორი არკანი ამოვიდა თქვენთვის, როგორც თქვენი მხსნელი. არაფერი არ გაქვს სანერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი იყო სალვადორ დალის პასუხი თქვენთვის და ესე იგი
თქვენი მთავარი პრობლემა, აი ესე ერქვა ჩვენ შემოდელ საჯარო გაშლას, თქვენი მთავარი პრობლემა და ესე იგი ამ საჯარო გაშლის დროს გაჟღერდა აი ეს გამოსავალი, აი ეს გზები, რომელი გზებითაც თქვენ შეძლებთ ამ პრობლემების განეიტრალებას, მოშორებას, ამ პრობლემებიდან თავის დაღწევას. ხო, აი ესე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ თავიდან ბოლომდე. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. გაჩნი ახლა ვის ცხოვრებას მიესადაგა, ხო? ვის ცხოვრებას მიესადაგა, ეს მე ხო არ ვიცი. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ამას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად დაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.